მოგესალმებით საზოგადოებრივი რადიო განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას ალღაზე FM 102.4 თქვენ უსმენთ პროგრამას ხაზის რადიო. დღეს პარასკევი დღეა, მე ეკავარ ტალახაძე სამწუხაროდ ჩემთან ერთად არ არის ჩემი კოლეგა ნინო დათუკიშვილი, ვისთან ერთადაც ხუძღები ხოლმე როგორც წესი პარასკევობით ჩვენს დღევანდელ გადაცემას, მაგრამ არაუშავს ნინო მოვიკითხოთ და გავამხნევოთ იმით, რომ დღეს გვექნება ძალიან მრავალფეროვანი, მრავალხმიანი და საინტერესო ეთერი. Smenelic minda shevamzado samisot uakhlosi 45 zotis ganmavlobashi darchit talgaze FM 102.4 ara mkholod am talgaze shegzliat radio 1 tsertili g shekhvedet am saitze da gviqurot da gvisminot rogorc genebot batnochemo am sashvaleba namdvilat gvaqs ukve stumreb tsotakhanshi tsarmogedgent ase rom tken mkholde mkholod gakhsovdet chven telefonis nomrebi Risi sașoalebitat dacă au șireba și ghidzliat studia și ora s-a urmățit s-a urmățit s-a urmățit s-a urmățit s-a urmățit s-a urmățit s-a Taradgan proiecte Hazis Radio metnaklebad akcentirebulia ძველ ჩანაწერებზე, საუკეთესო მოგონებებზე, სტუმრებსაც ამ პრინციპით ვიწევთ ხოლმე, რომ თქვენშიც გამოვიწვიოთ კეთილი და დადებითი ემოციები. Მე მინდა ამ შემთხვევაში ჩემს პირად არქივს მივმართო და მოგასმენინოთ 2005 წლის ჩანაწერი. 20 დეკემბერი იყო, როგორც მახსოვს, როდესაც ჩვენ ხელოვან ადამიანებს შევთავაზეთ რედაქციაში, ამ შემთხვევაში პიკი საათი მყავს მხედველობაში. Ასულიყავით მთაწმინდაზე და მოგვეწყო ესეთი მუსიკალურ-ლიტერატურული საღამო. Სიმართლე გითხრათ, სცენარი გაწერილი ნამდვილად არ მქონია, იყო დიდი ენთუზიაზმი, იყო შეთავაზება და მე კარგად მახსოვს ამ შეთავაზებით ცოტა გაოგნებული და უხერხულობაში ჩავარდნილი ჩვენი სტუმრები, მაგრამ შედეგად შემდეგ დაიდო საათი და 45 წუთი არაჩვეულებრივი გადაცემა და მოდით ახლა ერთად გავემგზავროთ 9 წლის წინ და ვნახოთ როგორ იწყებოდა ეს ყველაფერი. საზოგადოებრივი რადიოს დილის პროგრამა პიკის საათი და ლიტერატურული რუბრიკა წარმოგიდგენთ პროექტს მონატრება. წლის 20 დეკემბერს ლიტერატურული საღამო ჩატარდა. შეხვედრის ადგილი თაძმინდა. შეხვედრის დრო ხამის თბილისი. შეხვედრის მიზეზი მონატრება. მონაწილეობენ პოეტები: ერეკლე საღლიანი, თემურ ჩალაბაშვილი, ლექსო ლეკიაშვილი, ცოტნე სივსივაძე. მსახიობები: გურმან ჯინორია და გურამ ლორთქიფანიძე. ლადო კახაძე, ბონდოცხვედიანი და შოთა რუსთაველის სახელობის კინოსა და დრამის უნივერსიტეტის კვარტეტი. ირაკლი აბჟანდაძე, ოთო გოგზილიძე, ლაშა კერვალიძე, კობა ჭეფხოძე. ასე ამოდიოდნენ. მადლობა. როგორი ემოციით მოდიხართ? არ მეტყობა? ჯერ არასდროს არ მოსულა ამ დროს. ძალიან დადებითი ემოციებით ვარ, დამხტობია. ხანდა მოგლეთ მზად ვარ ყველაფრისთვის. მეც იგივეს გავემეორებ. ჯერო გადახედო არის არაჩვეულებრივი ხედი და მე მეორე ისეთ ადგილას ვიმყოფებით, სადაც საქართველოს სული ასვენი. ამ ადგილას აუხსენი ჩემ ცხოვრებაში პირველად გოგო სიყვარული და ისეთი ხედი აქედან გადაშლი, რომ სხვა ხასიათზე რო იყო კაცი, სირცხვილი იქნება, მე მგონი და ძალიან კაი განწყობა გვაქვს და ნახოთ რა იქნება შემდეგში.
შესანიშნავი. Ასეთი წარდგენა ამაზე უკეთესად მე თქვენ ვერ წარგადგენდით დღეს. Პირველ რიგში დათოს მინდა არჩვაძეს მივესალმო და შენ კი გიცნო შენი მეგობრების ხმები დათო, მაგრამ სმენელსაც აუხსნათ რა შეა საქმე. Ანუ 2005 წელი ეს ის დროა, როდესაც უკვე 3 წელია არსებობს თეატრალური კვარტეტი, მაგრამ ჩვენ პირველად გავაცანით ჩვენს მსმენელს სწორედ ამ პროექტის საშუალებით თქვენი ბიჭები. Და აქედან დაიწყო ათვლა ჩვენი მეგობრობისაც. Pirdapir e tărți promis cum a vrat mânda. Am întâm Radgan, tăușit gavă că teșe savali, da, tkoenț gangați că trombet neglevat sau că teșo, nici nu mi-aș fi revidan sau că teșo am pe bimda bovih, mut mindo de store da se da gueț bolu de săț, teatralul is quartet, sa zogadă banel nelaic noboda, da, i oare da, i-am bilhmova nebis gamo, da, arașem tkoevit, tkoeni pirveli, șemukmedebiti, Cămnileba i-a făcut, asta e tot ce teatralul este scurtat. Și Radșeh, pe urmă, și Mugesal Samart Madi Deblos, Tresaris, Spinda Nicolozi, Xenem Bizdre, da, Memida, Miulot Sokolas, Șeci, Osta, Paraudes, Spinda Nicolozi, Zalida Madli, Gansa Kutrebit, Ujahis, Gansa Kutrebit, Parvelia, Spinda Nida, Sajtot, Siketizda, Siharulis, Momtanida. Mașina ucleba momentit met cu engansa cu trabuvat mogilo, ce ti mi-am rumpat aranicolozic, altogea. Alien din Malobad, alien din Malobad, ce ta hanși sa ciucarsat, pactuirat periul musicalului numeri, sa ciucari crema. Ce mi-i nicolozistui, da, sa tot cu el nicolozistui, vin sa arseu, sa am cu anazeda. Auceva te kitwas, caucem pasus, ehai se a sitbo ce am igorai, cam axenda cu el aperi, șekmist, utidan, trem de tu, teatralul scoartet, iubor șekmna interum. Mărtlai seriozuli, am asakis, anu, profesiuli, quarteti, sta, anu, mogă să ne bat pe ori, ce eu cum ne imisiem de cât magram. Anu, esi pe pirul și heba seriozul, cum ni le basta ne gulți, cu el, avniș ne tiu morita, anu, și am adgen lobastan, eu mele cu că și am de și italian, de profesionalismit, ceaiba, musicalul speroși, rasați cartul musicalul, simțe cu ea, da, s-a dat Da, mă tac pe vitalba, zalian tulia, șeniat gilidaim, cu drum toro, șelbam gero de zalian, argat, s-a stau limonat, se condes, magram, s-a întuharut, verga, ghisnu, s-a luat inda. Cioen, ai bicebis muhul, ciau hreli, șromit, zalian, didi entuziasm, ai entuziasm, va se nestore, trebuie să entuziasm, una condes, cu ela, om gherel sa tu, trios tu, quartes tu, ansam tu, gunsan, cu ela, una ar se obde, sicut, cu zbolum de entuziasm, timitoro, entuziasmi განაპირობებს იმას, რომ მაქსიმალისტი იყო, იყო სულ ძიებაში, სულ მიუდგე ყველაფერს პროფესიონალურად და შენი თავი დაიმკვიდრო ყოველთვის. Და სულ მწერვალებისკენ იარო და ბიჭებმა ჩემ დასაამაყოდა, ჩემ დასაბედნიეროდ უკვე მიაღწიეს იმ ეტაპს, რომ ერთ-ერთ სერიოზულ ბრენდად ითვლება თეატრალურ კვარტეტი და ყველა იცნობს მათ ამ ქვეყანაზე და ყველა ამაყობს მათით. Არა მარტო მე, ხემზვარა. Და ყველა მღერის მათ რეპერტუარს, დათო, აუცილებლად მინდა მაინც ჯერ დაბრუნდეთ სულ დასაწყისში, რაც თქვენ და ზოგადად ჰარმონია, ზოგადად მუსიკა, ზოგადად სიმღერის ფენომენზე ხება, იმიტომ რომ ეს გადაცემა მეტნაკლებად სწორედ ამაზეა ორიენტირებული, რომ წარმოუდგენელია არ გავიხსენოთ ის ადამიანები, ის გარემო, ის გზა, რამაც აქამდე მოგვიყვანა. Რადგან თქვენ ჩვენი გადაცემის მთავარი გმირი იქნებით დღეს, იმიტომ რომ თეატრალური კვარტეტიდან დაწყებული უკვე დღემდე მე ერთი სული მაქვს, როდის წარმოადგენ ჩვენი სტუდიის დანარჩენ სტუმრებს სურპრიზად. Ბევრი, მართლაც ბევრი და საინტერესო, დიდი შინაარსიანი გზა გაიარეთ მუსიკალური. Სად დაიწყო ის მინდა ვიცოდე, იმიტომ რომ წარმოუდგენელია არ გახსოვდეთ ვინ შეკრა ის კვანძი. Და ფაქტურად მუსიკალური მშობელი შეიძლება ეწოდეს ამ ადამიანს, არა მარტო მუსიკალური, იმიტომ რომ მან სიმღერის გარდა საერთოდ ადამიანობა, კაცობა, ზრდილობა, აი ყველაფერი, თუ რამე კარგი და დადებითი არსებობს, მასწავლა არა მარტო მე, არამედ ნახევარ საქართველოს, ვინც შემდეგ უკვე გაიზარდა და აი ესე ყველა ანსამბლის თითქმის ძირითადი ბირთვი ამ ადამიანის გაზრდილია. თემურ ქეხიშვილს მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო. 6 წლის ასაკში მიმიყვანა მამამ და ოჯახმა საერთოდ მიაბარა ჩემი თავი ბატონ თემურს და
მთელ ცხოვრება, ნუ მინიმუმ 12 წელი მის წიახში ვიყავე, ესე თქვა ოჯახურ წიახში, მე აუცილებლად აღნიშნა ოჯახურს, იმიტომ რომ თითოეული შემოქმედებითი ჯგუფი თუ კოლექტივი არის ოჯახი საერთოდ და იმიტომ რომ იქ იმდენ სწავლობს ადამიანი, შეიძლება ოჯახში ვერ მოასწროს იმდენი სწავლა, როგორც აი კონკრეტულ სტუდიასა თუ ესეთ დაწესებულებაში, სადაც ერთად იკრიბებიან და მღერიან. ამიტომ რა ვიცი, ძალიან სულიერად ფიზიკურად ყველანაირად ასწორებს ადამიანს და მე ბედნიერი ვარო შემდეგ გავაგრძელე ვთქვათ მისი გზა იმ თვალსაზრისით ამ გულისხმობ თაობის გაზრდას და ჩემ დასაბედნიეროდ ვერ წარმომედგინა ალბათ ცხოვრებაში რომ მე თვითონ გავზრდი და უკვე ასეულობით ბავშვი ჩემ დასაბედნიეროდ იზრდება და გავზარდე და რა ვიცი აი დავიწყე ხათაშვილის სკოლა რომელიც დავამთავრე 112 სკოლაში მიმიწვია პედაგოგად სუ პირველი შეხება იყო აი ჩემივე დამთავრებულ სკოლაში გუნდი ოაზისი იყო და აი იმ მაშინვე შეიქმნა უკვე გუნდი მოძახილი ეს რომელი წლებია და გეტყვით უკვე პატარა ხართ თქვენ ალბათ მაგ პერიოდში არ კი ძალიან და გამოუცდები მე არ დამოუცდება აი რა ვიცი რო შევედი ხო 10 წელს ითვლის მინიმუმ მაგრამ უკვე 12 წელი არსებობს და რა ვიცი თეატრალური კვარტეტამდე არსებობდა. ესე იგი მეტი ყოფილა, იმიტომ რომ კვარტეტი 12 წელს არის. კი, აი დაახლოებით მინიმუმ 13 წელს ითვლის მოძახილი, გუნდი მოძახილი და ანუ ის პირველი მცდელობა იყო სკოლაში იმ გუნდუაზესთან, აი როდესაც დამტოვა მარტო ქალბატონმა იალეკიშვილმა, მე დიდი მადლობა მინდა მას გადაუხადო, ჩემი ბავშვობის მუსიკის მასწავლებელი, სიმღერის მასწავლებელი და აი ძალიან რთულია ბიჭები დამეთანხმებიან, იმიტომ რომ უცბად რჩები, ნუ დაახლოებით 30 ბავშვის წინაშე მარტო ოთახში და უნდა დაიწყო ნულიდან. ცხოვრებაში არ გისწავლები არაფერი და მაგრამ გამიადვილა, ისეთ რა, სუ მახსენდებოდა ჩემი პედაგოგის თემურ თევხიშვილის ყოველი დეტალი, რომ თუ ის როგორ ხელმძღვანელობდა, ის როგორ გვასწავლებდა, ის როგორ უდგებოდა ყველაფერს აბსოლუტურად და აი ამან გამიადვილა და გამილამაზა პედაგოგიური მოღვაწეობა. ძალიან დიდი გამოცდილება. ეს უხეშად რომ ვთქვა, ეს როლში იყავი თავიდანვე პედაგოგის თუ ნაკლებად? თავიდან, იცით, ეს ყველაფერი მოდის დროსთან ერთად და გამოცდილებასთან ერთად. თუნდაც ის რომ მკაცრი იყო და რაღაცა შენ იმაზე იდგე, მამას დრო ჭირდება, იმიტომ თავიდანვე ალბათ ვერ და ნენელა ყალიბდება პედაგოგიც და ამ გუნთან მიმართებაში. ჩემი ზოგადად მკაცრი ბრძანდებით. იცით, მკაცრი რო არის, მე მაინც ესე მარკმევენ რომ ლოიალურია, აი ყველა ბავშვისაც არ უნდა კითხოთ, მაინც სულ რომ გაუბრაზდე და თქვათ ოდნავ ხმასაც აუწიო, მაინც ყოველთვის ვინარჩუნებ სიმშვიდეს და აი სუ სხვა კუთხით თუ დგები, იცით, არ შეიძლება ბავშვს უხეშად რამე უთხრა და უყირო, სამწუხაროდ არიან პედაგოგები, ვინც ამას აკეთებს. სულ ვინით უნდა ასწავლო, ხო? კი, რა ვქნა, მე ესეთი ვარ, აი რაღაცა დოზით, უბრალოდ უნდა დაიცვა დისტანცია აუცილებლად, იმიტომ რომ თუ შეეხუმრება, თუ მიუშვი, ყველაფერს გააკეთებს, ხო? იქ შევა იმად გადაიქცეს ბაგაბაგის. კიდევ დღეს ნიკოლოზობა ჩვენ გადაცემის დასაწყისშიც მიულოცეთ და არ დავიღლებით სიამოვნებით მოგილოცავთ არაერთხელ ჩვენს მსმენელს მივმართავ მოძახილიც ვახსენეთ და საჩუქარიც გვაქვს მოსასმენად ჩვენი მსმენელისთვის. ხომ თუმცა აქვე მინდა აღნიშნო რომ კვარტეტი რომელსაც ცოტა ხანში ამ სიმღერის მოსმენის შემდეგ წარმოუდგენთ ჩვენს საზოგადოებას საინტერესოა რომ სწორედ ნიკოლოზობა დღეს არის ჩვენთან ეთერში, იმიტომ რომ რამდენიმე დღის წინ, სულ 2-3 დღის წინ ჩვენ ხომ ვიცოდით თეატრალურის კვარტეტზე, რომ ბარბაროპა დღეს დაიბადა თურმე იდეა ამ კვარტეტში. და იყო ძალიან ქუდბედიანი და რა ვიცი, მართლა ნათელი დღე, ის პირველი დღე და მე კი მოგეხსენებათ როგორ წარიმართა ბიჭების წარმატება, ანუ ბარბარობის დღესასწაულზე დაიბადა თეატრალურის კვარტეტი და აი ფაქტობრივად თქვენთან აი ეს იმდენად ქუდბედიანი საერთოდ ცენტრალური რადიოა, რომელსაც აი უდიდესი, ყველაზე დიდი ტრადიცია აქვს ჩემი აზრით რადიოსთან საერთოდ მიმართებაში და 90 წლის გავხდებით უკვე დამდეგ წელს. Ну, ხა რაღაზია ლაპარაკი, ყველაფერი მეტყველებს და ამაზე და რა ვიცი, აი ნათლობა მინდა იყოს დღეს ბიჭების და ქუდბედიანი მინდა და ძალიან წარმატებული მინდა იყოს შემდეგ ამ კვარტეტის არსებობა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კი 2 წელია არსებობენ, კი არა, ბიჭები ბავშვობიდან მღერიან, მართვეშიც იყვნენ რაღაც პერიოდში. ეხლა მაგას თვითონ გეტყვიან ყველაფერს, მაგრამ აი დღეს რა სიმბოლურად მინდა რომ აი დღეს მოინათლოს კიდევ ერთხელ და ლამაზად გაგზელდეს. თუმცა ნიკოლოზობას რითი ულოცავთ მსმენელს, დათო? ნიკოლოზობას ულოცავთ
დავიწყოთ აი მაინც რა ავამაღლოთ განწყობა წინა საახალწლო და საშობაო პერიოდია და დეკანოს თავმას ჩოხელის ლექსზე შევქმენი სიმღერა რამოდენიმე წლის წინ რომელსაც ქართული ხმები მღეროდით და შემდეგ უკვე ბავშვებს გადავეცი ესე იგი ესტაფეტა ამ სიმღერის შესრულების და ჩემ და საბედნიეროდ რა ვიცი ძალიან მოუხდა ბავშვების შესრულება ამ სიმღერას შობა სიხარულისა აი ესეთი სიმღერით გუნდი მოძახილი მიულოცავს სრულიად საქართველოს ჩემს ნიკოლოს და ყველა ნიკოლოს ამ ქვეყანას შობაც მალე და გაგვეთენდება და მადლობა ღმერთო ქართველებს ბევრი მართლაც კიბლხმოვანი სიმღერა გვაქვს აი იმისათვის რომ იმ სადღესასწაულო გუნება განწყობილებას რომელიც ამ არაჩვეულებრივ ახალი წლისა და შობის დღესასწაულებს ახლავს ხომეთთან ჩვენი გულებითაც მივაყოლოთ ხმა თუ ხმა არ გვიწყობს ხელს ახლა მართლა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი დადგა ჩვენს ეთერში უნდა წარვადგინოთ ახალი კვარტეტი და თუ ერთგვარი თვალის გადავლებით მაინც თეატრალური კვარტეტიდან დღემდე
Ragza Gagulia, ansamblu, bicicletă, შემდეგ თეატრალურ კვარტეტის შექმნის თანავე შეიქმნა რამოდენიმე წელიწადში ანსამბლი ერთა დეკანოზ ფარნავაზ კობიაშვილის ძალიან დიდი სიმრავლით და ძალისხმევით სადაც ვერონენ აი ეს ორი ადამიანი წარმოადგენლები იყვნენ იმ ანსამბლში მე ამაყენა იმიტომ რომ იმ ანსამბლიდან მე ის ბიჭები უკვე თითქმის ყველა ანსამბლში გაებნენ და ძალიან წარმატებულად გააგრძელეს თავის მუსიკალური ცხოვრება და ეგარი აი იმ ოჯახმა თავისი ქნა სერიოზულად და მე მინდა ყველას გზადაულოძო რა თქმა უნდა ანსამბლი ერთას შემდეგ იყო თბილისური კვარტეტი უკვე მე მინდა ბიჭებს მოვიკითხო, იმიტომ რომ თქვენთან ძალიან ხშირად არიან ნამყოფი ბიჭები და ძალიან წარმატებულად უძღვებიან ასევე თავის შემოქმედებას, მე მინდა დაულოცო გზა, მიულოცო ნიკოლოზობა. Შემდეგ იყო ესეთ საინტერესო ქმნილება, შემოთავაზება სამხატვრო აკადემიაში შეიქმნა მხატვრების ანსამბლი წარმოიდგინეთ. Საკმაოდ 12-13 ბიჭისგან შედგებოდა თავიდან. Ვიცი რომ მედიკები შესანიშნავად მღეროდნენ. Აი მხატვრების თუ მღეროდნენ, მე მგონი არავინ არ იცოდა და თქვენ მიაგენით. Კი, ნუ მე მიმიწვია ჩემმა მოსწავლის დედამ დამაკავშირა ლიკაღლონც ძალიან დიდი მადლობა და იცით ჩაუდექით სათავეში და ძალიან საინტერესო შემოქმედებითი პერიოდი ქონდა ამ ანსამბლს ბოლოს დიდი გასტროლი დავაგვირგვინეთ კულტურის სამინისტრომ მაშინ ეს ანსამბლი ესე იგი გაუშვა ფაქტიურად ძალიან ისეთ გასტროლზე ჩემ და საამაყოთ ასევე ბიჭებმაც კარგად საკმაოდ ნაყოფილად იერსება ამ ანსამბლმა და სამწუხაროდ მე მაინც სტუდენტობის პერიოდი იყო იქ სამხატვრო აკადემიასთან არსებული იყო და შემდეგ უკვე როდესაც დაამთავრეს სამხატვრო აკადემია დაახლოებით 5 წლის მერე არა ბოდიში 3 წლის მერე დაიშალა ეს ანსამბლი მაგრამ ბიჭები დარჩნენ ანსამბლად ცალკე კიდე და თვითონ აგრძელებენ შემოქმედებას რაც ძალიან ახლა ხედავთ მეოთხე თითი მოვკეთე მეოთხე ვითვლი ხო არ მინდა რომ გამომჩეს ვინმე ხო ასევე 5 წელს ითვლის ქართული ხმების სტუდია უკვე საბავშვო სტუდია რომელიც ჩემი და ზურა ბაკურაძის უშუალო ხელმძღვანელობით ხდებოდა და ნუ მთელი ქართული ხმებიც ჩართული იყო ამაში რა თქმა უნდა მთელი ანსამბლი ასეულობით ბავშვი გამოზარდეთ ძალიან ძალიან ბევრი ბავშვი ქართულ ხმებშიც რა თქმა უნდა და რა ვიცი ეხა მე შეაყირებიან რომ დაქსაქსაო და დაშალა საქართველო კვარტეტებათო და ერთხელ რაზე ხო იმ დღეს და დელფინარიუმზე ქონდა საუბარი ბათუმში ვიყავით და ჩემს ერთ-ერთ უსაყვარლეს ოჯახში და მოკლედ იქ მეხუმრებოდნენ რომ დელფინებისგან იქნებ შექმნაო კვარტეტი და ქართული ხმების კვარტეტთან ერთად გააკეთო რამე მე ეჭვი მაქვს და თუ რომ მე ეს კვარტეტები ერთ შენიერ დღეს მოინდომებენ ერთად სიმღერას და რაღაცა მთელი ქვეყანა თქვენ იქნებით სხვადასხვა იმ დღეს იყო ესეთი ფაქტი თეატრალური კვარტეტი მე აუცილებლად აღნიშნავ ამ ფაქტს იმიტომ რომ ჩემთვის ერთ-ერთი უბედნიერესი კონცერტიც იყო და შემდეგ ნანამეს მოიკითხავ ქალბატონ ძალიან წარმატებული ქალაქური სიმღერის ავტორს ქალაქური სიმღერების ავტორს ყველა რეპერტუარშია თითქმის ნანამესხის სიმღერები და დიდი მადლობა ნანას რომ ბათუმის ოპერაში ძალიან სერიოზულად დაგვირგვინდა მისი საღამო და აი იქ იყო ქართული ხმების კვარტეტი ვიყავით თეატრალური კვარტეტი თბილისური კვარტეტი და კვარტეტი ჰანგები ანუ ერთ მუშტად შეკრული უკვე ერთ ოჯახად და ერთ ანსამბლად ეს ყველა ადამიანი იმიტომ რომ მე იმას ვაფასებ რომ ამ ბიჭებს შორის უნდა იყოს მხოლოდ და მხოლოდ სიყვარული მხოლოდ და მხოლოდ ერთმანეთის წარმატებით გახარება და ბედნიერება და ჩემზე ბედნიერი არავინ არ იყო რომ ამათ ერთად ხედავდი ერთ სუფრასთან თუნდაც შემდეგ მეორე გაყოფილი არ აქვს თარგო პატიებს ათუმსმენელი დიდი დრო გავიდა და ხმა არ ამოვაღებინეთ ბიჭებს ველოდებით ვარდ პირდაპირ ეთერში შეგახსენებთ ტალღაზე FM 102.4 249192 249292 განსაკუთრებულად გახსენებთ ტელეფონის ნომრებს იმიტომ რომ ჩვენ ახლა ახალ კვარტეტს უნდა მოვუსმინოთ მე მეგონა რომ სმენელს არ ამოვაღებინეთ და გაგვეცანთ მეგობრები ესე იგი მამუკა გორგილაძე პირველი ხმა ზურა ჩხეიძე ბანი ანუ ესე რატო დავიწყე პირველი ბანი და
Smebi mi de la șulebi, lașa da dată mi de la șulebi, șuah mebi, anu, meore da, baritoni, taba libani, se ocau meore de bizi, zurac, heidze, da, mamuca gorgila ze pirveli hma. Da, saheli, da, cum am dat, quarteti, hangebi. Cum se te-a smebit? Zui s-a spus tom rezu, kilosot. Trevandel dres, da, este la Snava, scuela, faradeț, mi de Nicolozi smadli, gai hai. Bem gând că încă s-au câte s-au mulut s-au icneva, mă simgherit. Aba pida pe gada vedeți simgherit. Ho, Ana Calandadzis... Ce s-a nișnavi, ho, anu ras, vismen tahla? Ghe, auto șarvadzis simghera, nu... Poezis de după alia, Ana Calandadzis, da, mi-a tahla, vite, ho, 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 ai mihari arut, restore trump, pirueli simgera, bice bis pirueli ardgenit simgera, ikneba, Ana Calandadzis, lexe, șekmili simgera, akacist, euri, autosharvadzis, mier. Gismet. Ar şi izgudos, ar avea uitat şem trebuie şi să tuiesc quarteti de ansamblu da, cu ala perei imgeros. Magra, am şem trebuie şi nu tăsăt is tăvidan. Iți trebuie vorbe cu at rătcma unda cei ni dîdî compozitori bisei mătla clasicat ceulis imgere bise găcete bît cu ala ansamblu magisem metalba teze dait. Vorod cine am de bărit tăvibis mie namgere sim meorebs madgan talia meoragatse stăvlo menda. Cei repertoarei tăvidan rătcma unda îi coa este tiragatse magra. Ești ca aia, sari gamuna clisișem treva alba, tai pice ma, Edgar, ce mi simt greu, bitați mosinge, stundați. Hoda, mar, ai, es, atușar, bă, da, că nu simt greu, treva alba, es, singet. Magas, că e tot chid, la tocmai de magram. Ai, atușar, bă, simt greu, magal, tot. Triot pilisize pe tu, și gahtat, es, simt greu, da, ai, hlauca, bice, mi-am greu, înțeleg, acti urata. Nu, ce ai aseti beuri simgare. Pirul îmi smenele, cu asta de ce mai și da, te dăm o smenele, cu asta smenele, mai mari. Alo? Mă gândesc să am mai bine, te-ai ce bine, te-ai bine. Dragi Marjot, mulțumesc. Inda Nicolozi, para, uite. Dragi Azda, Sulia, Zacarta. Martalia, ce mișuri și izgoari arăsteret, magra, mozahil și ce mișuri și izgoari. Oi, mozahil și izgoari, am beuri bau și ea, calbatonul, da?
თქვენ თვითონ შეგვახსენეთ რომლის ბებია ბრძანდებით? დვალი ბექა. ა ბა დვალი ბექა. სამხატრო აკადემიის ერთ-ერთი უნიჭიერესი ახალგაზრდა, აი ბიჭების მეგობარიც არის ბექა და ჩემი საამაყო კაცია და საამაყო რაჭო. შენ გენაცვალეს, თქვენი ჭირმე. მე ახლა ხანდაზმული ქალი ვარ, მარტო ვარ სახში და მოკლედ დაბიბრუნდა რა გასული წლები და გავახალგაზრდავდი ისე გახარებული. აი ეს მაქსიმოს გაგონება თქვენგან, აი სუტანში ჟურნალისტმა დამეინა. დიდი მადლობა. კარგი შეფასებისთვის. ასე რომ ჩვენ ახლა კი ნატრობთ ვიყოთ თოვლიან რაჭაში ბუხართან ახლოს და ასე ვისმენდეთ რადიო მიმღებით სიმღერებს, მაგრამ ვეცდებით რომ დარჩენილი 20 წუთის მანძილზე რაც ჩვენი გადაცემისთვის არის გაკუთვნილი, ცოტა ვისაუბროთ და ბევრი ვიმღეროთ, იმიტომ რომ კარგად მინდა რომ ამ კვარტეტს გაეცნოთ დღეს თქვენ. ხედავთ იმისა რომ არც თუ ისე დიდი ხანია არსებობს, ჩანაწერებიც უკვე გააკეთეთ. კი, დაახლოებით 5-6 ჩანაწერი დაგიგრო და ეს საკმაოდ ისეთი რიცხვია მაინც ახალი შექმნილი კვარტეტისთვის. კიდე გამეორდები ბიჭები მღეროდნენ მთელი ცხოვრება აკეთიკით, მაგრამ აი როდესაც 4 ადამიანი უკვე ერთად შეიკრიბება და შექმნის ახალს დაარქმა, უკვე იქიდან მაინც აი იქიდან ითვლება უკვე მათი არსებობა თავის რეპერტუარით, იმიჯით, საერთოდ ყველაფრით აბსოლუტურად და არის ბევრი რამოდენიმე ჩანაწერი არის ჩვენ დასაბედნიეროთ. რასაც ჩვენ შევთავაზებთ ჩვენს მსმენელს, თუმცა თქვენ აუცილებლად უნდა კითხოთ, მიუხედავად იმისა, რომ კვარტეტად შეკრამდეც ასათდაოთ ყველა მღეროდით, მაინც განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ხომ? უკვე როდესაც აი ესეთ ლოკალურ ჯგუფს ქმნი, შესაბამისად არა მხოლოდ ურთიერთობის თვალსაზრისით, მუსიკალური ჰარმონიის თვალსაზრისითაც, თუ კარგად არ ახარ შეხმატკბილებული, ალბათ ასეთი შედეგი ვერ იქნება, რაც ახლა ჩვენ მოვისმინეთ. ერთ მსმენელს მოვისმინოთ და შემდეგ მომიყევით როგორ დაუკავშირდით ერთმანეთს. ეს მხოლოდ დათოს დამსახურებაა თუ თავადაც გქონდათ ამ ტიპის ჯგუფის შექმნის იდეა? ალო? ალო, დიდამშვიდობისა გილოცავ ნიკოლოზებას. პირველ რიგში თქვენ ქალბატონო ედკა, ჩვენი თითოეული ოჯახის წევრს და შემდეგ დათოს არაჩვეულებრივ ადამიანს ძალიან დიდი მადლობა. გილოცავთ ყველაფერს, საუკეთესოს გისურვებთ. დათოს ერთი ნაკლი ქონდა გადაცემებზე, აგვიანდებოდა ხოლმე ერთი. აი, უერთგულესი მსმენელი. უერთგულესი მსმენელი. და ეგეც გამოგისწორებიათ, ასე რომ უნაკლო ადამიანი ხართ ზათო. ძალიან დიდი ბანო. ამერიკამ გამომასწორა, ამერიკამ. სხვათაშორის ძალიან საინტერესო რა მოხდა დღეს. არა თუ არ დააგვიანა, თავად შემეხმიანა, ხომ არ მაგვიანდებაო დღეს. დიდი მადლობა. და მაგ დროს ისეც ვარ უღევდი გზაში, რომ ხუთი პატრულის მანქანა მომდევდა და ერთად უკან. უი, არ გვიდა. მათმა მოვასმენდით ახლა თქვენი სიმღერები და მე აღარ გამოგეკიდებიან არასდროს. გისმენთ, აბა როგორ შევიყარეთ ერთად? ჩვენ მანამდე ვიყავით ტრიოს სახით, მე, ჩემი ძმა და ზურა ჩხეიძე. სხვათაშორის დაახლოებით 7-8 წელი არის, რაც ჩვენ ერთად მღერით. მერე ჩვენი ოჯახის ძალიან ახლო მეგობარი არის ბატონი გიანაცლიშვილი, რომელიც დიდი სიყვარულით ვახსენებდა, მადლობას გადაუხდი. დიდი სიყვარულით მართლა და უღრმესი მადლობა ბატონ გიას გვერდში დგომისთვის და ესე აიო ერთ ოჯახად ვიყავით ხოლმე და გვერდში გვედგა, ძალიან გვეხმარებოდა და იდეა იყო რომ კვარტეტში გვემღერა და აი ეს 4-მიანი შეგვეგრძნო კიდევ უფრო კარგად და გვაკლდა პირველი ხმა. გვაკლდა პირველი ხმა და სწორედ ბატონმა გიანაცლიშვილმა აი ეს საყვარელი პიროვნება მოგვიყვანა და ამის მერე უკვე არა ხახმა ის არის ფიქროს რომ ხა ტრიოში პირველი ხმის garaში მოვიდა ტრიოში პარტები რო გავხდით ტრიოში იყო დავით მიდელაშვილი პირველი ხმა პარტეში პირველი ხმა და მე მამუკა შემოგვიერთდა და უკვე აი ეს ერთი ოჯახი ვართ ერთად სუნთქავთ ერთად ხერეთ კიდევ ერთი მსმენელი აი ერთში და შემდეგ ერთი ჩანაწერიც მოვასმენინოთ დათო მსმენელს ხო მალო დილამშვიდობისა მოგესალმებით მოგესალმებით თუ ყველას და განსაკუთრებით ჩემს უსაყვარლეს და თუ არჩვალეს მიესალმებით. დიდი მადლობა. ძალიან მიყვარ ხარ როგორც ადამიანი და შენი სიმღერები ძალიან ძალიან მიყვარს. კბები და უკიშდები შენ სიმღერებზე, ჩემო კარგო და. უღრმესი მადლობა. გაიხარე ჩემო კარგო, ძალიან გული დამწყარო გვიან შემოგიერთით, მაგრამ საღამოს აუცილებლად თავიდან ბოლომდე მოგისმენ და. კი ბატონო. მე მგონი შენს პატარას ნიკოლოზი ქვია, ხო და? დიახ, დიახ, დიახ. ვულოცავ ნიკოლოზობას გაგეზარდა. ძალიან დიდი მადლობა. ბიჭი ჯანმრთელი, ბედნიერი და წმინდა ნიკოლოზი და უფალი ფარავდე შენს
Nicolos, ყველა Nicolos, თქვენ სულას ვინც მანდღაც და სრულიად საქართველოს. დიდი მადლობა. თქვენ გაიხარით ესეთი დალოცისთვის. ესე წლები გადის, ბევრი გავიხსენებ, წლები გავა, ბევრს გავიხსენებ და სიმღერაც ასე მოვისმინოთ და თო წლები ქვია, ხო? წლები ქვია და მე აუცილებლად აღნიშნავ იმას, რომ თავდაპირველად აი ჩანაწერებს გულისხმობ, რაც შეიძლება ჩანაწერებს რაღაცა რახანც ვთქვათ მე ვარ ბიჭების ხემძღვანელი, ჩემი შექმნილია უკვე რასაც ქვია კვარტეტი ჰანგები, რაღაცა ჩავთვალე ბუნებრივად და ლოგიკურად, რომ თავიდან რამოდენიმე დუეტი გამეკეთები და ბიჭებთან ერთად, რომ ეს ერთგვარი წარდგენითი სახეა ამ ყველაფერს, რომ საზოგადოებამ, ხალხმა, ყველამ გაიგოს, რომ ეს არის ჩემი ბიჭები და ახალი ენერგიით და ძალით ესე იგი შეიქმნა ეს კვარტეტი და ნუ შეიქმნა და აგრძელებს ძალიან ლამაზად მოღვაწეობას და უდიდესი გეგმები აქვს, რა თქმა უნდა, წინ და ირმა სოხაძის, ქალბატონი ირმა სოხაძის ლექსი და სიმღერა გახლავთ, ეს მუსიკალური ჩანაწერი, რომელიც უნდა ახლა გავიდეს ეთერში. ფაქტობრივად თქვენთან პრემიერაც არის და მე ძალიან მიხარია, რომ მშობლებს ეძღვნება ეს სიმღერა. ჩვენს უსაყვარლეს მშობლებს და ყველას დაგილოცავთ მშობლებს. ჩემ მშობლებს მოეფერები, თამარს და გოჩას და ბიჭებს ყველას დაულოცავ და სრულიად საქართველოს ეკა და მშობლის სითბოს და სიყვარულს გავამაძვის ამ სიმღერით. მე მათება რამდენი დღე იქცა წარსულა და ის დღეები ახლა მე ნადრება ოცლები წლები როგორ აკარებია ბევრი დარჩა ცოტას განავადარდო რამდენი დრო დაგვიკარგია და მე იმ დღეს ახლა როგორ ვნატრო მიდია წლები წლები მიდია და რაც როგადი სუფრო კბილია ყოველთვის. ნამდვილად ასია და მოგესალმებით და სიამოვნებით გითმობთ ჩვენს პირდაპირ ეთერს. ალო. მადლობათ. დილამშიდობის. მოგესალმებით დიდი პატივისცემით სიყვარულით გილოცავთ დღევანდელ დღეს. ხოჭი მოქმედებით კოლექტივს და აგრეთვე ბიჭებს. გამარჯობათ ბიჭებს. ძალიან გამარჯობათ ხოლმე. განსაკუთრებით მიულოცავ ნიკოლოზოვას ჩვენს დათოს. ძალიან დიდი მადლობა. დათო, ნიკოლოჯი ყავს პატარა და ვიტებო, მინდა გისურვოთ ყოველივე საუკეთესო, არა მარტო დღეს, არამედ მთელ წელს, რამე თუ მალე დაგვიდგება ახალი წელი, ყოფილიყოს ღვთის შემწირე, ღვთაებრივი წელი და ყოფილიყოს
ყოველივე საუკეთ სამწეს თქვენთვის. Კიდევ გისურვებთ რომ მრავალფეროვანი, კიდევ უფრო კაგი მრავალფეროვნები რო თქვენი რეპერტუარი. დიდი მადლობა, თქვენს ასევე გილოცავთ. ჯერ კიდევ ბევრი წელი წინ არის, კიდევ ერთი მსმენელია ეთერში. არა. რაც შეეხება მრავალფეროვან რეპერტუარს, აი შემდეგი სიმღერა მინდა მოასწროთ ჩანაწერის გაშვება, იმიტომ რომ ძალიან განსხვავდება საერთოდ ეს სიმღერა ყველა სიმღერისგან, იმიტომ რომ ფოლკლორული ჟანრისკენ იხრება სიმღერა, თეონა ქუმციაშვილის ლექსი და სიმღერაა შექმნილი. თელავს მიუძღვნა მას ეს მან ეს სიმღერა, მაგრამ რაღაცა სიყვარულის ჰიმნივით არის, მარტო თელავს კი არ ეძღვნა, თელ საქართველოს და საერთოდ აი სატრფიალო სიმღერების რიგშია და მე მინდა თეონასული მოიხსენიო, შეეცეს წმინდა ნიკოლოზის ოჯახს და აი გაუშვათ სწორედ რომ ეს სიმღერა განსხვავებულია ძალიან და მახო ქოიავას დიდი მადლობა ინსტრუმენტალური თანხლების დახმარებისთვის, ესე ვთქვა, დაეხმარა ბიჭებს და ძალიან ძალიან ორიგინალური გამოვიდა ეს ჩანაწერი. Exit poșeni sultan da mqueba sițoțxles gavxara da ulevelsa sulshi dasakhni da imisaveren gul siqvarus ra gaunelepsa egmtebi lurchi gavkhunari kavkasioni sada mosavore momenadareba წარსული შენი დარდებით სავსე მანუგეშებს და იმედით მავსებს მომენადარება ვარდების მეთქვა უმაჭრის გულიო რამდენ სიამეს როგორ გაუძე გაგიბედაო სისხლია ლავთარში თვით დაღვრილი ვერთმა შეგარგოს როგორც დედის რძე ჩემოთელაო ექსით ფოშენი სულთან დამყვება სიცოცხლე ხარ დამატერობის რისხვა სულ შეუძახოს შენმა ძალარმა და გული ფარხმალს ისევა ისხავს ეგმთები ლურჯი გაუხუნარი Kavkasioni sana mosavre momenadreba Zarsuli sheni dardebit savse manugeshebs da imedit mose momenadreba Vardebis petkha majris tudivo amdes siaves rogor gauze გაგიბედავო სისხლია ლალთა შემთვის დაღვრილი ღმერთმა შეგარგოს როგორც დედის რძე ჩემოთელავო ცუკრავს ხო ეს კაცი? ეს ბაკო მინელაშვილი. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. იმიტომ რომ მიჭირდა მართალია დრო, ცოტა გვაქვს, მაგრამ მაინც მიჭირდა ახლა. იმიტომ ისეთი თანხლება აქვს ჯერ მარტო ამ სიმღერას რომ სასწაულს. თქვენ განსაკუთრებული მადლობა, იმიტომ რომ ეს სიმღერა თეონა შესრულებით მართლაც კარგად ვიცოდით, მაგრამ აი ხმაში გაშლილი, აი ამ ღერადობით მოწოდებული უკოს. ჩვენთვისაც განსხვავებულია. კიდევ ორი მსმენელი ყავს, მინდა გთხოვოთ მაქსიმალურად მოკლედ შემოგვეხმიათ, იმიტომ რომ არ მინდა დაგტოვოთ კიდევ ერთი ცოცხალი შესრულების გარეშე. ბიჭები მზადარიან და მოვასწროთ, ალო. ბატონო. გისმენთ, ეთერში ბრძანდები. ბატონო მინდოდა. დიახ, დიახ გისმენთ. დიახ გისმენთ. შულო გილოცავ. ამ გამარჯვებას ძალიან მიყვარხარ. ბეკერო, ეს საქართველოს უყვარხარ. გენაცალეთ, იცოცხლეთ, იხარეთ. გაიხარე შულო. ხაში შესული ქალბატონი რო დაწვევით, ვარდგების უშენსიმღერებს უსმენ ბიჭო. ღმერთმა დაგიმარჯოთ, მიყვარხართ. აი ისეთი დადებითი მუხტი შემოიტანეთ, რომ რა ვიცი, სუგვაჟრიალებს ყველას. გიულიდეიდა.
Calbatonu Giuli, ძალიან დიდი მადლობა Nicola Zobas Giulotsavt. Მე გპირდებით დატოვეთ თქვენი კოორდინატები ჩვენთან რედაქციაში და დათოს პირადად გაგაცნობთ და შეიძლება გამღეროთ კიდეც მასთან. დიდი მადლობა, კიდევ ერთი მსმენელი ახალზე. Алло? Алло. მოგესალმებით, ბატონო. გამარჯობა. О, квартетис мамико. Хорцели мамико река сам შემთხვევაში, ძმები მიდელაშვილების, ჩემი ავთო მიდელაშვილი, ფანტასტიკური მომღერალი, საოცრება არის. გილოცავთ ბატონო ავთო نيكოლოზობას და დიდი მადლობა, რომ ასეთი შვილები გვაჩუქეთ. თვითონ არის საოცარი მომღერალი. პატარა نيكოლოს სულოცავთ. დიდი მადლობა ჩემო ავთო, უღრმესი მადლობა. Da, თელოჯახს, თელოჯახს da, გილოცავთ, იმიტომ რომ ბიჭებს ყავთ დაიკო, თამარ მიდელაშვილი, რომელიც საოცარი პიანისტია და უდიდესი მომავალი აქვს და მართლა მთელი საქართველო იამაყებს მალე მისი წარმატებით და მთელი ოჯახი მოკლედ მუსიკალურია და ულოცავ, ულოცავ, საერთოდ ბიჭების ოჯახებს, ოთხივეს ოჯახებს ულოცავ და მე თვითონ რითი უნდა დავემშვიდობოთ ჩვენს მსმენელს, ნახე როგორ არ გაცლი საუბარს, იმიტომ რომ სამი წუთი გვაქვს. Ჩვენ თანახმოვთ თუ კიდე დავრჩეთ თუ თქვენ რას მღერით? საინფორმაციო შემდეგ ახლოვდება ახალი წელი. Მეორე ახალი წელი რო ახლოვდება, ისევ ბატონი ავთო შარვაძის სიმღერით დავემშვიდობებით ახალი წელს ღამეს იმღერებენ ბიჭები. Მე დიდად დასამშვიდობებელ ტექსტებს არ შემოგთავაზებთ, იმიტომ რომ მაქვს იმედი რომ აუცილებლად ძალიან მოკლედ დროში შეგხვდებით ამ გადაცემის პარალელში იქნება პიესაც იქნება თუ ნებისმიერ სხვა გადაცემაში ახალ წლამდე. კი, კი. Კვარტეტი ჰანგები. ახალი წლის ღამე და ყველა ელისე ზოგი ნადროს ვინმე დაეს და ზოგის კიდევე საქსიყვარულს მოელიან ჩამთელობას მე სწორებისთან მიმიჯებულ ალალ მართალ მე აქსიყვარულს მოელიან ჩამთელობას მე სწორებისთან მიმიჯებულ ალალ მართალ მე ავსა კაცსა ავი სიტყვა არ შერაშენოდეს კაცსა კაცსა ლოქის ყალი დამაჭერებოდეს სარიელი ველევკარი ამოსებოდეს ხიმიოც თუ გაჭირვება ემღერებოდეს სარიელი ველევკარი ამოსებოდეს ხიმიოც თუ გაჭირვება სვისიც აგიღია არ შეგრჩენოდეს სიგეთისკენ დასერდებდე გამართლებოდეს მოდმის ველი და ცხოვრება გამხარებოდეს სახაზლო დამოცვები არ მოკლებოდეს მოდმის ველი და ცხოვრება გამხარებოდეს სახაზლო დალოცვები არ მოკლებოდეს ახალი წლის ღამე და ყველა ელისე ხაზის რადიო